მოგესალმებით, ჩემო პატარა მეგობრებო. გაგაცნობთ თუ როგორ უნდა იმუშაოთ კლასის ბლოკნოტში, იგივე OneNote-ში. მას შემდეგ, რაც გაივლით Teams-ში ავტორიზაციას და გადაინაცვლებთ Teams-ის გუნდების გვერდზე, მოძებნეთ თქვენი კლასის გუნდი და აწყაბეთ მასზე. თქვენ ახლა იხილავთ სწორედ იმ გვერდს, სადაც განათავსებთ ხოლმე სხვადასხვა წერილებს, საუბარს და სადაც მოცემულია სხვადასხვა განცხადებები და ჩანიშნულია გაკვეთილები. ახლა ყურადღება მიაქციეთ მარჯვენა სივრცეში ზემოთ მენიუში განთავსებულ ჩანართებს. მოძებნეთ ჩანართი კლასის ბლოკნოტი, იგივე OneNote. დაელოდეთ მის ჩატვირთვას. მისალმების გაცნობის შემდეგ მიაქციეთ ყურადღება მარცხნივ მოთავსებულ მისარს და აწყაბეთ მასზე. თქვენ შეგიძლიათ ასეთ შემთხვევაში ისარგებლოთ თქვენი საკლასო ბლოკნოტის, უბრალოდ კლასის ბლოკნოტის სხვადასხვა გვერდებით. სწორედ მისალმების ქვემოთ არის ერთი ფურცელი ჩანართი, იგივე კომპლექსური დავალება და აწყაბეთ მასზე. აქ თქვენ იხილავთ ამ ფურცელზე კომპლექსური დავალების პირობას და იმ რჩევებს, რომელსაც გთავაზობთ, რათა გაითვალისწინოთ კომპლექსური დავალების შესრულების დროს. ასევე აქ ჩაგიტვირთეთ აუდიო ფაილიც. კვლავისრის გამოყენებით დაბრუნდებით თქვენს კლასის ბლოკნოტში და ახლა გაგაცნობთ თუ როგორ შეგიძლიათ გამოიყენოთ ბიბლიოთეკა, რომელიც მეორე ჩანართის სახით არის მოცემული. ბიბლიოთეკაზე დაწყაბების შემდეგ გაგეხსნებათ კიდევ ერთი გვერდი ფურცელი. მასზე დაწყაბების შემდეგ მე გთავაზობ სხვადასხვა ჩანართებს. პირველი ჩანართი ეს არის მოგზაურობა ვირტუალურ მუზეუმში. სწორედ ვირტუალურ მუზეუმის ამ ლინკზე დაწყაბუნებით თქვენ შეგიძლიათ ვირტუალურად იმოგზაუროთ საქართველოს ეროვნულ მუზეუმში. ჩატვირთვის შემდეგ თქვენ იხილავთ იმ დარბაზს, სადაც სწორედ ის ექსპოზიციაა გამაგებული, რომელიც თქვენ უნდა დაათვალიეროთ და ამ გამოფენიდან მიღებული ინფორმაცია გამოიყენოთ კომპლექსური დავალების შესრულების შემდეგ. კვლავ გამოიყენეთ მარცხნივ მოთავსებული ისარი და თქვენ ნახავთ მეორე ჩანართის საშუალებით ფოტოებს, რომელიც დაგეხმარებათ სხვადასხვა პეტროგლიფების გაცნობაში და ვიდეოებს, რომლის საშუალებით თქვენ მიიღებთ სხვადასხვა ინფორმაციას, რომელსაც გამოიყენებთ კომპლექსური დავალების შესრულების დროს. ყოველივე ამის შემდეგ თქვენ დაფიქრდებით, კარგად გაიაზრებთ კომპლექსური დავალების პირობასაც და მოცემულ ვიდეო რესურსებსაც და შექმნით თქვენს პროდუქტს. შეგვიძლიათ ეს პროდუქტი, წერილი, შექმნათ Word-ის დოკუმენტში, წარმოადგინოთ PowerPoint-ის საშუალებით, ან სხვა საპრეზენტაციო პროგრამის საშუალებით, მაგრამ იგი უნდა ატვირთოთ საკლასო კლასის ბლოკნოტში. თქვენი გვარისზე დაწყაბებით ჩამოგეშლებათ რამოდენიმე ჩანართი. აქ მოძებნეთ ჩანართი, რომელსაც აწერია კომპლექსური დავალება და სწორედ აქ შეგიძლიათ ატვირთოთ თქვენი პრეზენტაცია. პრეზენტაციას ატვირთავთ მენიუში ზემოთ
განთავსებულ ინსერტ ღილაკის საშუალებით. მოძებნეთ სწრაფჯამკერის ღილაკი, მასზე რაც გაბუნეთ, შეგიძლიათ ამ ჩანართის საშუალებით Word-ის დოკუმენტი დაატვირთოთ და თქვენი PowerPoint-ის პრეზენტაციაც. ასევე შეგიძლიათ PDF ფაილად ქცეული თქვენი დავალებაც ადვირთოთ. შეგიძლიათ ფოტო ადვირთოთ თქვენი კომპიუტერიდან. შეგიძლიათ თქვენი, ასე ვთქვათ, ბლოგის ლინკიც ჩასვათ, აქ ლინკის მისამართ ჩასვათ ამ პირველ ველში კიდე სახელწოდებას. შეგიძლიათ მენიუში არსებული ხატვის ინსტრუმენტებიც გამოიყენოთ. ფანქარი, ფლომასტერი, სხვადასხვა ფერები, ხაზები. შექმნათ თქვენთვის საინტერესო დავალება და ადვირთოთ, როგორც გითხარით, კომპლექსური დავალების გვერდზე. აქვე მე ჩაგეშინეთ ერთი ჩანართი, რომელიც თქვენ გაძლევთ საშუალებას ინდივიდუალურად დამისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. ასევე შეგიძლიათ დაამატოთ ქვემოთ მოთავსებული პლუს ღილაკის საშუალებით თქვენი კლასის ბლოკნოტში ღილაკები. სწორედ აქ განვათავსებთ სხვადასხვა საშინაო დავალებებს, რომელზედაც უნდა იმუშაოთ და ასევე ქვიზებსაც, რომლის შესრულება თქვენ ასე ძალიან გიყვართ და გაინტერესებთ. იმედია, ჩემი მითითებები გამოგადგებათ. გისურვებთ წარმატებებს, გმადლობთ ყურადღებისათვის.